წიგნები ლევან ბერძენიშვილთან ერთად. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, გახლავთ გადაცემა წიგნები, რომელიც მიმყავს მე ლევან ბერძენიშვილს და მყავს სტუმრები, როგორც წესი და დღევანდელი ჩემი სტუმარი არის ქალბატონი ნანატონია, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კლასიკური ფილოლოგიის კათედრის გამგე, დიდი ინსტიტუტის, რომელიც არის ბიზანტინისტიკის, ნეოგრეცისტიკის და ყველაფრის ასე ვთქვათ ინსტიტუტი, ამ ინსტიტუტის შემადგენელი ნაწილი გახლავთ. ქალბატონი ნანა არის თარგმნელი აი ამ შესანიშნავი პოემისა, რომელზეც დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ. დღეს ჩვენ საუბრობთ რუბრიკით, რომელსაც ეწოდება ნორვეგიის წიგნის კლუბი. ამ რუბრიკაში ძალიან ბევრი სახელგანთქმული წიგნია, მათ შორის ოვიდიუსი მოხვდა თავისი მეტამორფოზებით. მსოფლიოს 100 წიგნია ყველა დროის, რომელიც შეარჩია მსოფლიოს იმ დროინდელმა, როცა არჩევდნენ საუკეთესო 100 მწერალმა. ამავე დროს მინდა შევახსენო ყველას, რომ ჩვენ გვაქვს ჯგუფი ინტერნეტში, წიგნები, და ამ ჯგუფში გაწევრიანების საშუალება გაქვთ ამ საიტზე, სადაც ახლა მას ყველაფერს უყურებთ და შეგიძლიათ შემოგვიერთდე. ჩვენ გვაქვს შეკითხვები ამ ჯგუფის მიმართ და ვცდილობთ, რომ ძალიან აქტიურად ვითანამშრომლოთ. ახლა კი შეუდგეთ საქმეს. პირველ კითხვას მე დაუსვამ ქალბატონ ნანას. ნანა, როგორც ჩემთვის ცნობილია, დიდი ხნის წინ, აღარ ვიტყვი როდის, მაგრამ მაინც ისე სხვა ეპოქაში, თითქმის, იმიტომ სხვა ქვეყანაში, სხვა ეპოქაში და სხვა, ამოიწყეთ ეს დიდი საქმე, როდესაც ძალიან ძალიან ახალგაზრდები იყავით. თქვენ ახლა შესანიშნავად გამოიყურებით და ახალგაზრდებს ამდენთ, მაგრამ მაშინ ეს იყო ერთ-ერთი დიდი ამოცანა და მე გთხოვთ უბრალოდ გადმოგცეთ ის სიტუაცია, როგორ შეიქმნა ეს წიგნი ქართულ ენაზე, როგორ გვაქვს ოვიდიუსის მეტამორფოზები ქართულად, დიდი ხანია მაშინ, როდესაც მთელი მაღალგანვითარებული ნაციებიც კი არსებობენ, რომელთაც არ აქვთ იმდენად რთული სათარგმნელი და გასაკეთებელია ეს საქმე. როგორც აღნიშნე, მართლაც ძალიან დიდი ხნის წინ, როდესაც ჯერ კიდევ სტუდენტები ვიყავით და ისიც იყო ამთავრებდით ჩვენი დედა უნივერსიტეტის კლასიკური ფილოლოგიის განყოფილებას. ბატონ რისმა გორდეზიანს მოუვიდა აზრად თავში, რომ გაგვეკეთებინა პოეზიის საღამო და დაგვირიგა ავტორები, გვეთარგმნა ეს ავტორები და წარმოგვედგინა ამ პოეზიის საღამოზე. მე შემოხვდა საფო და ჩემს უახლოს მეგობარს, რომელსაც მე მგონი შენც ძალიან კარგად იცნობდი, ნათალა მელაშვილს უნდა ეთარგმნა რაღაც ნაწილი მეტამორფოზებიდან. Ну, ბუნებრივია, ჩვენ ეს პოეზიის საღამო მოვაწყვეთ, ბუნებრივია, პოეზიის საღამო ტრიუმფით ჩაიარა და ნათალამაც დაიწყო მეტამორფოზების თარგმნა. მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოასწრო ნათალა მეტამორფოზების თარგმნა. თარგმნა მხოლოდ 6 სიმღერა და მე აი ბედის უკუღმართობით ნათალა აღარ იყო. ჩემი უახლოესი მეგობარი იყო. ამიტომ რადგანაც არ მინდოდა რომ დაკარგულიყო ეს 6 სიმღერა, იმიტომ რომ დამეთანხმები ალბათ, გაკეთებული იყო ძალიან კარგად, კარგი თარგმანი იყო. უნიჭიერესი ქალბატონი იყო გოგონა მაშინ და გადავწყვიტე რომ გამეგრძელებინა ამის თარგმნა და გავაგრძელე. მივიყვანე ბოლომდე, რა თქმა უნდა, ბატონ აკაკი ურუშაძის დიდი დახმარებით, იმიტომ რომ გამუდმებით ვასწორებდით, გამუდმებით ფიქრობდით იმაზე სახელები, რომაული სახელები როგორ გამოგვეტანა ქართულად, როგორ გვეთარგმნა, როგორი შენიშნები გაგვეკეთებინა და ბოლოს და ბოლოს ეს საქმე მივიყვანეთ ბოლომდე. ითარგმნა, რა თქმა უნდა, გამოიცა, რა თქმა უნდა, და მას მერე გამოცემიდან დიდი ხანი გავიდა და მე გამუდმებით ვკითხულობდი, გამუდმებით ვასწორებდი
და ძალიან დიდი შესწორებებით უკვე ამ რამოდენიმე წლის წინ გამოიცა თავიდან მეტამორფოზები. აი ეს არის მისი თარგმანის ისტორია, თუ გაინტერესებთ, შესწორებული და განახლებული გამოცემა, რომელიც გამოსცა მაგურ სულაკაურის გამომცემლობამ სხვა თარგმანებთან ერთად. დიახ, ეს როგორც მახსოვს, ეს იყო სოფლიო ლიტერატურის ბიბლიოთეკა და ჩვენი ნამუშევრები ფლომად იყო ბევრწიგში ერთად ვართ წარმოდგენილი, მაგალითად ბერძნული ლირიკაში, ტრაგედიაში, ევრიპიდესთან და სხვა. მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ დღეს ვსაუბრობთ როგორც ქართულ თარგმანზე, ბუნებრივად ისე თავის თავად ამ ძეგლზეც. ჩვენი საზოგადოება იცნობს, იმიტომ რომ დიდხანი გამოცემული, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ ეს ისეთი ავტორი იყოს, აი ყველამ რო იცოდეს, ასეთი ავტორი არ არის, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ იგი ცნობილია როგორც სიყვარულის პოეტი და მისი სხვა შემოქმედება არსებობს, რომელიც ითარგმნა ქართულად, გაკეთებულია ისევ ჩვენიანების და ვთქვათ მანა ღარიბაშვილის მიერ, მაგრამ რა თქმა უნდა ოვიდიუსი უპირველეს ყოვლისა არის ეს ნაწარმოები. რომ უთხრათ ჩვენს ძვირფას მსმენელს და მაყურებელს, უთხრათ ასეთი ტიპის სიმართლე. ეს არის საკმაოდ მოზდილი 12000 კონიანი, ზუსტად არის 11995, ვინმე რო არ ჩაგვეციოს, რომელშიც 250-მდე მითი არის წარმოდგენილი და უზუსტესად რო ვთქვათ 256 მითი არის წარმოდგენილი და ყველა ეს მითი აგებულია ერთ პრინციპზე, აქ ყველგან ხდება გარდასახვა, გარდაქმნა. ხო, ვისაც ბერძნული მითოლოგია უყვარს, კარგად ეცოდნება ზევსს რა გარდასახვის უნარია, ხან გედია, ხან ოქროს წვიმა, ხან ნამდვილი სახით შეუძლია მოგვევლინოს ცეცხლის სახით და ასე შემდეგ, ხარი არის და რა ვიცი, ყველანაირ გარდასახვა შეუძლია და სწორედ ეს გარდასახვის, გარდაქმნის მომენტი აიღო ოვიდიუსმა იმისთვის, რომ შეედუღებინა მთელი მითოლოგია ბერძნული, დაწყებული სამყაროს შექმნიდან, როდესაც ქაოსისგან გაკეთდა კოსმოსი, ასე და იქიდან დაწყებული, ვიდრე იულიუს კეისრის განხრთობით და მის გარდასახვად ვარსკვლავად. ცაზე რო ვიხედებით, უნდა ვიცოდეთ, რომ მარტო ივლისი კი არა გვაქვს მისი სახელობის, არამედ ცეცაზე ერთ-ერთი ვარსკვლავი ატარებს მის სახელს. Ну, а икве натквами იყო ავგუსტუსსაც იგივე მოუვაო, ავგუსტუსი მაგდოსთან ხალი იყო და ყველაფერი ამას ავგუსტუსმა იმით უპასუხა, რომ ძველი წელთაღრიცხვის 53 წელს დაბადებული კაცი, რომელიც უკვე ასაკში შედიოდა, ასე ვთქვა და ე მაშინ უნდა ეცხოვრა წესია, აი ამ კაცს მოკიდა ხელი და გადაასახლა რომიდან და ის რომში ვეღარასოდეს ვერ დაბრუნდა, ეს მოხდა ახალი წელთაღრიცხვის 8 წელს. 10 წლის მერე იგი ტომეში გარდაიცვალა. ტომე ახლა არის კონსტანცა, მე როცა იქ ვიყავი ჩასული, თქვენი თარგმანი ქონდა წაღებული და ვკითხულობდი ხოლმე ყოველ საღამოს, ტომე ახლაც კი მოსაწყენი ადგილია და წარმომიდგენია საწყალი ოვიდიუსისთვის, რა იყო ეს გადასახლება. ლათინურადაც წაიკითხავ. ლათინურადაც ვკითხულობდი კი ნამდვილად. ჩვენ უნდა, მე უნდა ვთქვა, რომ რომაული პოეზია ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიმდიდრეა, რაც ამოვიდეთ უნივერსიტეტიდან, იმიტომ რომ არ დავმალავ მე და თუ საფოს არ ჩავთვლი, დანარჩენებს რომაელები არათუ არ ჩამოუვარდებიან, არამედ ხანდახან ჯობია კიდევაც ჩემი აზრით ლირიკაში. მიუხედავად დიდი პატივისცემისა ჩვენი ბერძნული ლირიკისადმი. საფოზე ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ პირველი ფრაგმენტი, 51 ფრაგმენტი საკმარისია იმისთვის, რომ საერთოდ გაიგო რა არის პოეზია, რისთვის იწერება და რა წარმოადგენს. და თუმეტეს, როცა არსებობს მასზე სპეციალური მონოგრაფია და ყველაფერი ქართულ ენაზე ანატონია, გახლავთ სწორედ ამ დიდი პოეტის მთავარი გულშემატკივარი და პატრონი ქართულ კულტურაში. ნანა, მე მაინტერესებს ეს ლათინური თარგმანი, ეს ჰექსამეტრითაა გამართული. და თან არის ნარატიული პოემა, ანუ უფრო მოყოლმილი ამბები არის, მიუხედავად იმისა, რომ პოეტურადაა გაკეთებული და თავისებურებები რა აქვს მას? ყველა როგორ თარგმნელი, როგორ აფასებთ? ძალიან მნიშვნელოვანი პოემა არის ეს პოემა და გამოირჩევა თავისი სიახლითაც. უპირველეს ყოვლისა იმ სიახლით, რომ
აქ მოთხრობილი არის ერთი თლიანი ამბავი სამყაროს დასაბამიდან ოვიდიუსის დროებამდე, როგორც თვითონაც ამბობს პირველ 4 სტრიქონში, აი პირველივე სტრიქონებში აღნიშნავს ამას. ეს ამბავი არის დასაბამიდან მის დროებამდე ერთ მთლიან სიუჟეტად შეკრული და ეს სიუჟეტი არის მითოლოგია და მითოლოგიური გარდასახვები. ეს სიახლე, ანუ კარმენ პერპეტუმ, როგორც თვითონ უწოდებს ამას ლათინურად, ხო? როგორც თხოვს ღმერთს, აი მე წავიკითხავ ამ პირველ 4 სტრიქონს. ახალს ხელში გარდასახულ სახეთა ხოდბად სული მაქეზებს. გარდასახეთ რადგან თქვენ ღმერთნო, მეც შემეციე და სიმღერა დასაბამიდან, ჩემს დროებამდე უწყვეტელად მომატანეთ. კარმენ პერპენტუ, აბ ორიგინე მუნდი, ად მეა ტემპორა, როგორც თავადვე იტყოდა აი ამ დასაწყის სტრიქონებში. და საინტერესოა სწორედ იმით, რომ როგორ ახერხებს ოვიდიუსი აი ამ ერთიანი სურათის შექმნას სხვადასხვა მცირე ფორმის გარდასახვებით. და აი ესეც საინტერესო და აქვს ძალიან წარმოდგენილი და აგებული. ესეც სიახლე არის შემოტანილი ოვიდიუსის მიერ, თუმცა მეტამორფოზების ჟანრი უცხო არ ყოფილა რომაული ლიტერატურისთვის, არც ალექსანდრიული ლიტერატურისთვის, ელინისტური ლიტერატურისთვის, მაგრამ ის სიახლე, რაც ლიტერატურას შესთავაზა ოვიდიუსმა ზუსტად იმ დროს, როდესაც ის მეტამორფოზებს ქმნიდა, აი ეს სიახლე კარგად აღინიშნა უკვე შემდგომი დროის ლიტერატურათმცოდნეთა ნააზრევში. კერძოდ რა, ის რომ ჩვენ ვიცით არისტოტელეც რომ მოვიშველიოთ ამ შემთხვევაში, რომ ეპოსი, ეპიკური ნაწარმოები, და მე მგონი დამათანხმები, რომ ეს მაინც ეპიკური ქმნილება არის. ეპიკური ნაწარმოები მოიცავს საკმაოდ ვრცელ ამბავს, აი ესე დიდ ამბავს, როგორიც არის 10 წლიანი დაუშვათ ტროას ომი, რომელიც ჰომეროსმა აღწერა, და ამ ვრცელ ამბავში მთელი სამყაროს სურათი უნდა იყოს ლამის დახატული, ხო? აი აქაც ზუსტად ასეა. თუ ამ ქმნილებას, მეტამორფოზებს ჩვენ შევხედავთ როგორც ეპოს, მაშინ უნდა ვიფიქროთ იმის თაობაზე, რომ მას ყავს თავისი ეპიკური გმირი, ეპიკური გმირს უნდა ყავდეს რა თქმა უნდა თავისი ოპონენტიც და უნდა იყოს კონფლიქტი და ეს კონფლიქტი ვითარდებოდეს. Ну, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ასე არის, მაგრამ თუ და აი ამ შემთხვევაში თუ მეტამორფოზებს აი ესე განვიხილავთ ჩვენ, ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რომ ეს არის ეპიკური ქმნილება. მაგრამ თუ შევხედავთ მეტამორფოზებს როგორც მთლიან პოემას, მაგრამ რომელიც შექმნილია მცირე ზომის ელემენტებისაგან, რაღაც საშენი მასალისაგან, მაშინ შთაბეჭდილებას ტოვებს, რომ ეს არის ანტიეპოსი. და აი სწორედ კარმენ პერპეტუმ, რასაც გულისხმობს ეს, რა თქმა უნდა, ჩემი მოსაზრება არ არის, უბრალოდ იმ უამრავ მოსაზრებათა შორის, რომელიც მეტამორფოზების გარშემო დაიწერა, უბრალოდ მე ეს ძალიან მომწონს და ვემხრობი კიდევაც, რომ ოვიდიუსის მეტამორფოზები ეს არის ეპოსის და ანტიეპოსის ერთობლიობა, რომელიც გამოიხატა თავად პოეტის სიტყვებით კარმენ პერპეტუმ. ეხლა თქვენი აზრით რა უნდა იყოს, ანუ ვინ უნდა იყოს მთავარი გმირი, როდესაც ვსაუბრობთ აი ესეთ ვრცელ პოემაზე, როგორც არის მეტამორფოზები და რომელიც შედგება ძალიან ბევრი სხვადასხვა ნარატივისგან და თითოეულს თავისი გმირი ყავს, ხო? სწორია, იქ არის ნარკისოსი, იქ არის აპოლონი, დაფნე, რა ვიცი, უამრავი. მე უპირველეს ყოვლისა ეს ნაწარმოები მიყვარს იმის გამო, რომ
მან ძალიან სერიოზულად შემოგვინახა უდნავ განსხვავებული პორტრეტები მაგალითად ჩვენი ქართველი გმირებისა, როცა მინოსია საუბარი პასიფაა აუცილებლად და კარგად არის წარმოდგენილი. მედია ერთი კი არა, მთელი ორი ეპიზოდა, მედია და იასონი, მედია და პელიასი. და შეიძლება უნდა აღნიშნო ერთი განსაკუთრებული თვისება ოვიდიუსის, როგორც კი რამე დაჭირდება, უცებ ჯიბიდან ამოიღებს ხოლმე. აი მაგალითად, მივდივარ და მარტოა კაცი და არის საუბარი მასზე, რომ მიდის მარტო, მივიდა გააკეთა სხვა რაღაც და უცებ დაჭირდა. და 10 კაცი მოიხმო თავისი გუნდიდან და უცებ ჯიბიდან ამოიღებს 10 კაცს. ეს ისეთი თანამედროვე ხერხია, რომ აი პირდაპირ თქვათ, ასეთი რამ მოხდა. ოვიდიუსი შუა საუკუნეებში არ იყო მნიშვნელოვანი, მაგრამ აღორძინება რენესანსმა იპოვა. რენესანსში ჭკუას კარგავდნენ მასზე, ამიტომ მან მოახდინა გავლენა დანტე ალიგიერიზე, ბოკაჩოზე, ძალიან სერიოზული გავლენა შექსპირზე. დიდი კაცი იყო და მერე ისევე დაიკარგა. სანამ არ იპოვა ხელახლა მეოცე საუკუნე. მეოცე საუკუნეში კი მე მგონი მთავარი ნაწარმოები საერთოდ ამ საუკუნის ატარებს სწორედ ამ სახელს. ეს არის კაფკას მეტამორფოზა. კაფკას მეტამორფოზები, ანუ გარდასახვა, რომელშიც მოგეხსენებათ ანტიკური მითი კი არ არის წარმოდგენილი, თანამედროვე მითია წარმოდგენილი და თქვენ რო კითხვა დასვით, ვინ არის გმირი, თვითონ ეს ხერხი გარდაქმნა არის გმირი. ისეთი უცნაური ავტორია ჩვენი პუბლიუს ოვიდიუს ნასო. მაგის წინაპრებს გზელი ცხვირი უნდა ქონოდათ, იმის ვიხედოთ, ცხვირა არის გვარის მეცახელი, ასე ვთქვათ, მესამე სახელი. ეს კაცი ისეთი აი დღევანდელი 21 საუკუნის ავტორს გავს ძალიან, ძალიან სერიოზულად მოახდინა გავლენა, რა თქმა უნდა, კაფკაზე. და რა თქვა კაფკამ? კაფკამ თქვა, რომ ადამიანი შეიძლება იქცეს მწერად და განადგურდეს როგორც მწერი. და ის ადამიანი თავისი მწერობითაც კი იყოს მშვენიერი და ყველა დანარჩენი, რომელიც მატერიალურები არიან, რჩებიან თითქოს ადამიანებად და არიან მახინჯების სულიერად. აი ამაზე ნაბოკოვმა თავის დროზე თქვა, რომ წერლობა და კულტურა, ეს არის ორი სიტყვა, თქვა მან ძალიან მარტივად. ერთი, ეს არის ბიუტი, სილამაზე, მეორე ფიტი, საბრალო. ეს არის პასუხი კაცმა თქვას იმდენი ნაშრომის, რომელიც თქვენ დამუშავარი გაქვთ, იცით ჩვენ, და იმაზე პასუხი, რომ ოვიდიუსი ესაა ბიუტი და ფიტი. მაგალითად, მედეაზე საუბრის დროს ის ხაზს უსვამს მედეას საშინელების სილამაზეს, ანუ სისასტიკის ესთეტიკას ხედავს. და როდესაც ამას აკეთებს, მაგალითად, ისეთ გემრიელ რამეებს, როგორცა პელიასის ქალიშვილებმა მამა რომ უკლეს, ამას არ მოყვება. ან ნებისმიერი მოყვებოდა, მაგრამ მის კონცეფტში არდევს ის, რომ ვიღაცა პელიასის ქალიშვილებზე ისაუბროს, იმიტომ მას აქვს თავისი წარმოდგენა, ვინ შეიძლება იყოს მთავარი. ასეა კირკეს შემთხვევაშიც. კირკეს ასე არის წარმოდგენა ხალხშიც, აშკარა სიმპათია აქვს ამ ქალების მიმართ. კონკრეტულად ჩვენიანების, ასე ვთქვათ, მიმართ. და მინდა ვთქვა, რომ ჩემზე დიდი შთაბეჭდილება მომხდარა თავიდან, რა თქმა უნდა, სტუდენტობის დროიდან ვიცოდი, რომ ძალიან კარგია, მაგრამ ბოლოს და ახლა ვკითხულობ და ახლა გვიწევს კითხვა, მე ხელ დამჭირდა და მივხედავთ იმის, ასეთ შესანიშნავი თარგმანი არსებობს, მე ხელ ახლა მომიწია მედეას ნაწილის თარგმნა ორ პროზად. სულ სხვა საქმეს ვაკეთებდი, მედეები უნდა ყოფილიყო ბევრი წარმოდგენი, ასეთ ნაშრომს ვაკეთებდი და როდესაც მეც მომიწია თარგმნა, დავაფასეს, კარგად დავაფასე იმათი შრომა, ვისაც ამაზე მუშაობენ მთელ მსოფლიოში და პირველი გამახსენდა, რომ როგორ იწვალებდა ნანატონია ამ თავზე, იმიტომ რომ ეს არის კაც პოეტი, რომელიც თითქოს ასეთი ნატიფი და ესეთი დახვეწილიანი მესაუბრი, რომ ურთულესი სათარგმნელია, რა ვიცი, ბევრი რამ მითარგმნა და ერთ-ერთი ყველაზე რთული იყო. გაინტერესე თქვენი აზრით. ჩემი საყვარელი სცენა, აი მედეა რო გამოდის და ამ ჯადო წამლის გაკეთებას რო ლამობს და რომ
ღრუბლებში მიდის, ნუ რაღაც არაჩვეულებრივი სცენა, აი მედია სცენა ზუსტად, როგორი სიყვარულით გაკეთებული და როგორი ღრმაცოდნით იმ ფსიქოლოგიის, რა ფსიქოლოგია შეიძლება ქონოდა ამ კოლხ ჯადოქარს. და საერთოდ აი ეს მე მგონი ეს თავისებურება მხატვრული ხერხი ან რაღაც საოცარი ინტუიცია თითოეული ხასიათის ცოდნისა და ამ ხასიათის წარმოდგენისა აი ეს არის ის უმნიშვნელოვანესი რაც განსაკუთრებულად იპყრობს ალბათ ყველა მკითხველის გულს ჩემი განსაკუთრებულად რა თქმა უნდა ხა მე არ ვიცი მე რადგან თარგმნე მეტამორფოზები და მოგეხსენება როგორც თარგმნი გაცილებით უფრო ღრმად ეცნობი და კითხულობ იმ თქმულებას რომელზეც თარგმნი ამიტომ მე კითხულობ ანტიკური ლიტერატურის ისტორიას და ძალიან კარგად მომეხსენება რომ ვერგილიუსის ენეიდაც ჰორაციუსიც ბრწყინვალე თქმულებები მაგრამ ყოველთვის განსაკუთრებული სიყვარულით სწორედ მეტამორფოზების შესახებ საუბრობ მე ვფიქრობ არა მხოლოდ იმიტომ რომ თარგმნე არამედ ღრმა კითხვა მეტამორფოზების, აი ამის საშუალებას იძლევა. და იმიდა ჩაგეჭრა საუბარში იმ თვალსაზრისით, რომ განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ოვიდიუსი რენესანსის ხანაში მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ მოყოლებული შუა საუკუნეებიდან, აი რა თქმა უნდა, ეს არ არის გასაოცარი. ანტიკურობისკენ მიბრუნება რენესანსამდე შეინიშნებოდა და აი პირველი მიბრუნება, ანუ რომელსაც უწოდებენ კაროლინგურ მიბრუნებას ანტიკურობისკენ, იყო მეორე მიბრუნება ოტოთა ეპოქის შემოტრიალება ანტიკურობისკენ. აი ეს მეთორმეტე, მეცამეტე საუკუნეები ცდილობდნენ რომ პოეტები, რომაელი პოეტები ძირითადად, რომაელი პოეტები განსაკუთრებულები გაეხადათ თავიანთი ეპოქისათვის. თავდაპირველად ვერგილიუსი იყო აი ამ შუა საუკუნეების პირველი პოეტი და რატომ? იმიტომ რომ მეოთხე ეკლოგა ჰქონდა მოგეხსენება და მეოთხე ეკლოგაში ქრისტეს მოვლენაზე იყო თითქოს საუბარი. შემდგომი ეპოქა უკვე იყო ჰორაციუსისეული ეპოქა, რატომ? იმიტომ რომ დიდაქტიკისკენ იყო მიდრეკილება და აი შუა საუკუნეების იმ მე-11 საუკუნემ განსაკუთრებით ეს დიდაქტიკა წამოწია წინ, მაგრამ აი დადგა მე-12, მე-13 საუკუნეების მიჯნა და გაიცნეს ოვიდიუსი. ოვიდიუსი, რომელიც იყო სიყვარულის მომღერალი პოეტი, რომელიც იყო ლაღი თავისუფალი და ისეთი დიდი გავლენა ჰქონდა, რომ აი ამ გავლენების შედეგად ლევან შენ კი იცნობ ძალიან კარგად გასპაროვის მთელს თარგმანებს და მთელს მის შემოქმედებას. აი მოვიშველებ მის სიტყვებს და ვიტყვი, რომ განსაკუთრებული გავლენა იქონია და შეიქმნა ამის შედეგად ვაგანტების პოეზია, მინენზინგერების პოეზია, ყველაფერი ეს მოექცა ოვიდიუსის პოეზიის გავლენის ქვეშ და აი მერე უკვე დაიწყო რენესანსის ეპოქა. ძალიან საინტერესოა, რომ ეს კაცი, რომელიც რომაელი პოეტია, უძვით ფასესი არის ბერძნული კულტურის გასაგებად, იმიტომ რომ ალექსანდრიული ხანა ეს უფრო იყო, მე ვფიქრობ, იცით როგორ მე ასე მეჩვენება, ცარის პოეტების ხანა, პოეზიის ხანა, მაშინ კრიტიკა დუმს. და როდესაც პოეტებს გაუჭირდებათ რაღაცის გამო, მაგალითად სოფლიო შეეშინდება ბირთული არ არის, მაშინ მოდის კრიტიკოსების ხანა. ეს ის ხანაა, როდესაც როლან ბარტის ნაწერი უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ის ავტორი, ვიზეც წერს როლან ბარტი. ყველამ ვიცით, რომ ისინი იკარგებიან მიშუები და რჩებიან ბარტები და დევიდები და ასე შემდეგ. ასეთი ხანა ჩვენც ვნახეთ, ჩვენთანაც იყო, ჩვენს ეპოქაშიც იყო და ამიტომ ის დიდი ნამუშევარი, რომელიც ბერძნებს ჰქონდათ მაშინ, როცა ჰომეროსები არ ებადებოდათ, ანუ გულისმობ ალექსანდრიულ ხანას და იქ თან ბერძნები, რამდენად ბერძნები არიან, მაგასაც კითხვა უნდა, იმიტომ ეს ბერძნულენოვანი კულტურაა, მაგრამ ეთნიკურად ბერძნები ამას არ აკეთებენ. აი ის იყო დონე მეცნიერული,
ხოლო ამ პატიოსანმა კაცმა, რომელიც უდიდესი პოეტი იყო, იმისგან გააკეთა ახალი მითოსური პოეზია. ნარატიული ეპოსი კი დაწერა, მაგრამ მთავარი აქ ის არის, რომ მითოსი გააცოცხლა. ბერძნებს შეუნახა ის, რაც დაიკარგა. ახლა ვერგილიუსაც აქვს გამსახურება, მაგალითად ტროის ცხენი, ხო არ უნდა დაკარგულიყო და არა აქვს ჰომეროს და გასაგებია, რომ და იქ მთელი ამბები და სხვა ჩვენს უკვე რომაული ცვიერების ელემენტები შევიდა, როცა სინონი და ასეთი პერსონაჟები შემოიყვანა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც ბერძნული კულტურა განსაკუთრებით უნდა უმადლოდეს ოვიდიუსს ამ მითოსის გადარჩენისთვის და ჩვენ ხომ განსაკუთრებული მადლობა იმისთვის, რომ მისი მედია მაინც ყველაზე უფრო ასე ვთქვათ სიმპათიური არის ჩვენ. ვენიანი არ გვემეტება გასაწირებად. მე მახსოვს, რომ საბერძნეთის სენატში გამოვდიოდი, ვთხოვდი როგორც კომიტეტის თავმჯდომარე ვიზა ლიბერალიზაცია და კიო გაგიკეთებთ, ჩვენ ქართველები გიყვარს, მარტო მედია და მიხოცა შვილები და ეგ არ მიყვარს. მე შევახსენე, რომ სანამ მედიაზე გადახოთ, ჰერაკლემ სამი შვილი მოკლა და ცოლიც ზედ მიაყოლა ნიობე და მოუყევი მკვლელობებზე და ცოტა გაუგვირდათ მართალი გითხრა და არელოდნენ, რომ ამდენი უბედურება ხდებოდა მითოში. ბედნიერება არის ჩემი აზრით, რომ გადარჩა ეს პოეტი, მიუხედავად იმისა, რომ გამწირული იყო, გადააგდეს ქვეყნიდან, გააძევეს და საშინელ დღეში იყო და ჩემთვის ამითაც ძალიან ახლობელია, როდესაც მე მომიწია სამშობლოსთან დაშორება და სხვაგან ყოფნა და არც ისე კარგ პირობებში, სულ მახსოვდა, რომ მე ვინავარ, ვერგი ოვიდიუსი იჯდა და ის იყო მარტო და ის იყო ის. მოგეხსენებათ, ამ შესანიშნავ ოვიდიუსი ვიწერდი არა? ოვიდიუს შესანიშნავი ლექსი მიუძღნა კიდევ ერთმა გაძევებულმა და გაგდებულმა პოეტმა, ნობელის პრემიის ლაურეატმა, რუსულენოვანმა პოეტმა. ესე იგი, ისეთი კარგი ლექსია. სულ მინდა, არა გვაქვს ქართულად სამწუხაროდ, არის რუსულად ცნობილი. ესე იგი, მე ვფიქრობ, რომ რაღაცა ისეთი ღრმა დაუნახა, როგორც ჩანს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა. ტომე იყო ძალიან ჩამორჩენილი ადგილი რუმინეთში, დღევანდელ რუმინეთში. და არაფერი მაშინ არ იყო. ახლაც ეს კონსტანცა არაგუშას ქალაქია, მაგრამ რა შედარება ახლა რომთან და სხვასთან. და როდესაც ამაზე წავიდა საქმე, როდესაც ამ მიმართულებით წავიდა საქმე, იქ მას უნდა დაცდენოდა საყმედური რომის იმპერატორის და ამ ლექსში არის მცდელობა, რომ თქვას, მარა ვერ ამბობს. და რა თქმა უნდა, მთელი საბჭოთა ადამიანების და იმის ფიქრების და არის ამაჩადები. ასე რომ ისეთი მდიდარი ძვირფასი პოეტი არის, რომ ყველა ეპოქაში მას მოეძებნა განსაკუთრებული ადგილი. კიდევ ერთი პატარა კითხვა მაქვს მეთქვენთან. მე ვიცი, რომ ამ პოეტის შემოქმედება ფაქტობრივად ამოვწურეთ ჩვენ თარგმანის სახით თითქმის. ანუ არსამატორია, სიყვარულის წამალი, ჰეროიდები, ქალბატონი იაგაგუას, ფასტების ამბავი არ ვიცი. ფასტებსაც ცდილობს ქალბატონი. აი, იქნება. ესე იგი, აი ეს არის ის, რაც დაამთავრებდა ამას. მეტად მე ფიქრობ, რომ უნდა შევთავაზოთ ჩვენს რომელიმე კარგ გამოცემას, მთელი კორპუსი გააკეთოს. იმის ძალიან საინტერესოა, სხვათა შორის ის წყევლის ის არის. დიახ. ძალიან მძიმე წასაკითხია. არა მგონია, რომ ვინმე მოკიდოს მაგას ხელი. ჩვენ უნდა მოკიდოთ. ჩვენ მოკიდოთ, კი ბატონო. მე ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული მიღწევა არის იმ თვალსაჩინოდ, რომ რომაული ლიტერატურა იყო გარკვეულად ჭირდებოდა რომის იმპერიას, იმიტომ რომ ჩამოყალიბებულიყო როგორც ნაცია. მეცენატები ყავდა. რატომ აკეთებდნენ ამას, მე ვფიქრობ და ჩვენების გასაგონათაც მინდა ვთქვა, რატომ არის საჭირო პოეზიის მხარდაჭერა და თქვა. იმპერატორმა თქვა ასეთი სიტყვა. ოქტავიანუს ავგუსტუსმა. ჩვენ დავიპყარით მთელი მსოფლიო. ეჭვს არ იწვევს, რომ ჩვენ მაგრები ვართ სამხედრო თვალსაზრისით, სოციალური მოწყობის თვალსაზრისით, ბედნიერებისა. მე
ქვის ქალაქისგან გაგიკეთეთ მარმარილოს ქალაქი. მე ის ტაძარი, რომელიც აჩვენებს ომია თუ არა, გადავიყვანე მშვიდობის რეჟიმში, იმიტომ სამუდამოდ დავკეთე მისი კარი. აღარ აღია იანუსის ტაძარი, არ არის ომი. მაგრამ სანამ ჩვენ არ გვაქვს მთავარი წიგნი, ჩვენ არავინ არ ვართ. როგორც გახსოვთ, დიდმა პოეტმა ვერგილიუსმა თქვა, რომ საბერძნეთი იარაღით დაპყრობილი დამპყრობელს კულტურით იპყრობს. და ეს ასე იყო. ეს ხალხი ბერძნულად ლაპარაკობდა, როგორც თავის დროზე რუსები ფრანგულად, ხო, გერმანელები ფრანგულად, თქვათ. რენესანსი მაგალითად ფრანგული სიტყვა, მაგრამ გერმანელმა მეცნიერებმა მოიფიქრეს, როდის იყო, რომ ფრანგები კლასიკურ ფილოლოგიაში გერმანელებს ჯობდნენ, არასოდეს ეს არ ყოფილა. და იმათი მოფიქრა, რომ ფრანგული სიტყვა გააკეთეს. და ეს წიგნი ჭირდებოდათ. ეხლა მათ ყველას ეგონათ, რომ ეს წიგნი იყო ენეიდა. და მე ვფიქრობ, რომ რომმა მსოფლიოს ორი წიგნი მისცა. ორი წიგნია, იმიტომ რომ ენეიდა, რა თქმა უნდა, ეს არის ეპოსი, ეს არის დაფუძნებაზე, ნაციის, ეს არის ბრძოლაზე და ეს არის ძალიან უცნაური წიგნი, სადაც ვინც ომობს, ყველა უნდა გვეტკინოს, იმიტომ ყველა ჩვენი წინაპარი, ამბობენ რომაელები. იქ მოსულების და დამხდურების წინაპრები არიან. ამიტომ კამილას სიკვდილსაც ვწერთ და ბუნებრივია ნისუსსაც და ევრიალუსსაც და ასე შემდეგ. მაგრამ როცა დრო გამოხდა, კარგად გამოჩნდა, რომ ის არ არის ერთადერთი წიგნი, რაც მათ დატოვეს. ანუ მაგათ ორი ნაციონალური წიგნი. მართალია, არ უყვარდა ავგუსტუს ოვიდიუსი, გააძევა. არ უყვარდა როგორც დისციპლინა. თავის ქალიშვილი და შვილიშვილი გააძევა და მიუხედავად იმისა, რომ მთელი სენატი ემუდარებოდა, რომ მისი შვილიშვილი მაინც დაებრუნებინა, ეს არ გააკეთა. უმხეცი კაცი იყო, რაც მართალი მართალია. რაც შეეხება ოვიდიუსს, მაგრამ თქვათ ისიც, რას შეეწირა ეს ამოდენა კაცი. მან თქვა ერთხელ ასეთი რამ: თუ კი ვინმე ცოლის ღალატს გაიკვირვებს და ამაზე დიდ ამბავს ატეხს, მას ეტყობა არი, მან ეტყობა არ იცის, სად არის დაბადებული და მან ეტყობა არ იცის რეა სილვა როგორ გააჩინა შვილები. ანუ სოფლელობად მე ვიტყოდი, რომ ჟარგონისა გოიმობად თვლი და თუ კი ვინმე შეიცხადებდა და ფიქრობ, რომ ამის გამო გააძევა. იახ, ის ამდროს ამკვიდრებდა ოჯახის ღირებულებებს, როგორც ამას ამკვიდრებდნენ ხოლმე. მაგრამ თვითონ ამბობს, რომ თვითონ არ მიუთითებ ზუსტად რის გამო გააძევა. არა, რა თქმა უნდა, არავინ არ იცის, ეს ჩემი ფოსას. რას ამბობს? თვითონ ამბობს, რომ ჩემი სიმღერის გამო, ალბათ შეიძლება ეს კონდა მხედველობაში და ჰამარტია ერორ. ჩემი სიმღერის გამო და იმ შეცდომის გამო, რომელიც მე დაუშვი. მე ვფიქრობ, რომ ამაში იყო საქმე, იმიტომ რომ ეს მიუტანეს ეს ენა. და იცით, დიდი ამბავი მოხდა, როდესაც ეს კაცი გააძევეს. რომში ვერ ჩაეტია და ეს ასწორეთ მისი უკვდავის საძირკველი. არ დააბრუნა. არ დააბრუნა, მიუხედავად იმისა, ყველას ეგონა, რომ ის წავიდა, ეს მოვიდა და მაგას როგორ არ გააკეთებს, მაგრამ არ დააბრუნა, იმიტომ რომ წარე ენის კაცი არ დაჭირდა არავის. მე ფიქრობ, რომ გალაქტიონსაც ციამუნებით მოიშორებდნენ საქართველოდან, დიდი მფარველი, პოეზიის მოყვარული მფარველი რო არ ყოლოდა. და დაიბარა, რომ ამას ხელი არ ახლოთ. ეგ ნამდვილად მასე იყო. ამით ჩვენ ვამთავრებთ საუბარს. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა გალატონ ნანას. ეს გახლავთ ნანატონია, ოვიდიუსის მთარგმნელი, აი ამ შესანიშნავი წიგნის მეტამორფოზების მთარგმნელი და ამავე დროს უამრავი რამის მთარგმნელი ბერძნული ლიტერატურის, უპირისპირდება საფოს დიდი მოამაგე და ბერძნული კულტურის. ამავე დროს იგი ხელმძღვანელობს იმ კათედრას, რომელიც საქართველოს ჩუქნის ხოლმე ბერძნულის და ლათინურის სპეციალისტებს და ანტიკური ლიტერატურის სპეციალისტებს. მე მინდა გამოვეთხოვ ასევე ჩვენს ჯგუფს და კიდევ ერთხელ გთხოვოთ, უპასუხოთ ხოლმე ჩვენს კითხვას. დღეს კითხვა გვაქვს თქვენთან, დღევანდელი საუბრიდან გამომდინარე ბოლო კითხვა ჯგუფთან ასეთია: როგორ ფიქრობთ, შეიძლება თუ არა პოეტი ქვეყნიდან გააძევოს ქვეყნის ხელმძღვანელმა? აი, სახელმწიფო ინტერესებში შეიძლება იყოს თუ არა პოეტის გაძევება? ამით დავამთავრებთ. გემშვიდობებით, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. წიგნები
ლევან ბერძენიშვილთან ერთად.